იმედის დაკვეთით გორბის მიერ ჩატარებული კვლევა 1090-ის ზრდასრული რესპონდენტის გამოკითხვის შედეგად პოლიტიკური რეიტინგი ქვეყანაში ასე გამოიყურება. კითხვაზე დღეს რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პარტიას მისცემდით ხმას? 55% პასუხობს რომ ქართულ ოცნებას. შესაბამისად მართველი პარტია ის ლიდერია. 12% მხარს ნაციონალურ მოძრაობას უჭერს, 6 პატრიოტთა ალიანსს, 4% ლეიბორისტულ პარტიას, 4 კი ლელოს. 3% აქვს ევროპულ საქართველოს, 1% დემოკრატიული მოძრაობა ერთიან საქართველოს. Სხვა პარტიას ასეთი პასუხი აქვს 5%, 9% ამბობს რომ არ გადაუწყვეტია, ხოლო გამოკითხულთა 1% ყველას გადახაზვას აპირებს.